ჩემთვის პირადად სააკაშვილი პოლიტპატიმარია, ჩვენ საქართველოს პრეზიდენტია და ის პროცესები, რაც ხდება დღეს სასამართლოში, არაფერ დემოკრატიულ პროცესებთან არ შეიძლება ასოცირდებოდეს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დააზარალებს ჩვენს ქვეყნის იმიჯს საერთაშორისო ასპარეზზე. ფიქრობ, რომ ამაზე დაუშვათ პასუხისგებლიანმა მთავრობამაც და ყველა ორგანიზაციამ უნდა იფიქროს და იზრუნოს იმას, ვისაც ხელისწიფება. ზოგადად ვიარ ვთვლი, რომ აქ რაღაცა ხდება, სიმულაციები ხდებოდა. მართლა არ წარმომიდგენია, რომ მსგავსი ტიპის სიმულაციებს ქონდეს ადგილი. ადამიანი არის ავად და ის ადამიანები, რომლებიც აი ამ პროცესებთან დაკავშირებით იცინიან და ღლიცინებენ, არიან უპასუხისგებლოები და არაფერი საერთო არ აქვთ მოქალაქე მასთან.